გაუფლება გაქვს ამას რო იღებ. რას ვიღებ? რატო გაწია იქით და თქვენ ვიბრძანდებით ახლა თქვენ. საერთოდ გადიდაგეთ. ქართული მედიის გამოჩენა ჩინურ კომპანიაში არ უხარიათ. არ უნდათ მათთან დასაქმებულმა საქართველოს მოქალაქეებმა კამერების წინ თქვან, როგორ პირობებში უწევთ მუშაობა. აგერმა მუშაობა 25 მაინც მაგ 40 ლარი მუშაარი. ძიმე სამუშაოა? ძიმი არ 12 მეტრიანი მას მუშაობი წალკებს უმართები. უნათ აგერ დაგაგვა. ისი მაგრამ ძიმე სამუშაო მაგრამ აქვს. ქართველი მუშახელის ფაქტობრივ ექსპლუატაციას ჩინეთის სახელმწიფო კომპანია, რომელიც ჩქაროსნული გზის ხაშურის მონაკვეთზე მუშაობს, სხვადასხვა მაქინაციებით ახერხებს. 4 წელია მუშაობდა, შეუძლება ჯერ არ ქონია, იმიტომ რომ კონტრაქტორები ყვა სხვადასხვა. დაქირავებულ ქართველებს 200 ლარს უხდიან. ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტიდან კი მილიარდები მიაქვთ. რატომ უკვეთავს საქართველოს მთავრობა ყველაზე ძვირადღირებული გზების მშენებლობას ჩინურ კომპანიებს? არ ღვევენ შრომით უფლებებს, არ ღვევენ პროექტების ჩაბარების ვადებს, არ ღვევენ გარემოს დაცვის სტანდარტებს, თუმცა მთავრობა ამ ყველაფერზე თვალს ხუჭავს. სამოქალაქო იდეას მონაცემებით ჩვენი ქვეყნიდან ჩინურ კომპანიებს გზებისა და გვირაბების მშენებლობისთვის 4 მილიარდი ლარის კონტრაქტი აქვთ მიღებული. ევროპულ კომპანიებს ჩეხავენ ტენდერებში. მათ შორის ჩინურ კომპანიებსაც ჩეხავენ ტენდერებში. ესენი არ არიან ერთ-ერთი ჩინური კომპანიები, რომლებიც მონაწილეობენ. და აი პრობლემა აქ არის, როდესაც რეპუტაციას უყურებ კომპანიების, ვინც მიიღო მონაწილეობა და თქვენ უარი გითხრეს და მე თახუმა მითხრეს, თქვენც ჩინური კომპანია ხართ, მეც. ოღონდ თქვენ სუფთა რეპუტაცია გაქვთ და მე არა. მე ბუნებრივად ჩდება, ხო გავიგეთ რომ ჩვენ კიდევ ერთხელ გავიმეორებ ამ ვიდეო მასალას და ფოტო მასალას არავინ არ მოგცემს, გთამს ვინ ვისაძლევს, მაგრამ როდესაც მუდმივად ხდება ისეთ კომპანიებზე არჩევანის შეჩერება, რომლებიც მრავლობით ქვეყნებში კორუფციაში არიან მხილებული, სისხლის სამართლის საქმეები ამ აქტინააღმდეგ გაღწრული, მათ გამო პრემიერ-მინისტრები ციხეებში სხედან სხვადასხვა სახელმწიფოებში, მე გიჩნდება ბუნებრივად ეს განცდა, რომ სპეციალურად სწორედ ასეთ კომპანიებთან ხდება ურთიერთობის დამყარება, იმიტომ რომ კარგი საბჭოთა ტრადიციის შესაბამისად ხელი ხელსბაც პრინციპი მოქმედებს ასეთ დროს. არის თუ არა ჩინური სამშენებლო ბიზნესის ერთ-ერთი ლობისტი თავად პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. ღარიბაშვილისთვის ჩინური სახელმწიფო კომპანიები უცხო არ არის. თანამდებობები არის დროებით შემოძურფასებო. საქართველოს პრემიერ-მინისტრი 2015 წელს პოსტიდან წასვლის შემდეგ, ვიდრე მთავრობაში მეორედ დაბრუნდებოდა, ჩინური სახელმწიფო კომპანია CFC სამეთვალყურეო საბჭოს მაღალ ანაზღაურებადი მრჩეველი იყო. ჩინური კომპანია CFC, სადაც ღარიბაშვილმა იმუშავა, კრიმინალურ სკანდალებში მისი იქ მუშაობისასაც არაერთხელ გაეხვა. 2017 წელს ნიუ-იორკში დააპატიმრეს CFC-სთან დაკავშირებული ორგანიზაციის ხელმძღვანელი პატრიკ ჰო. ის ჩინური სახელმწიფო კომპანიების სასარგებლოდ გადაწყვეტილების მიღების მიზნით რამდენიმე ქვეყნის ლიდერის მოსყიდვას ცდილობდა. ეს ადამიანი დააპატიმრეს პირდაპირ მნიშვნელობით ფულით სავსე ჩამოდნებით ხელში გაეროს შტაბ-ბინაში, გაეროს გენერალური ასამბლეის თავმჯდომარის მოსყიდვას ცდილობდნენ, ფიზიკურად ჩემოდნებში ედოთ ფული და იმითი შედიოდნენ. ქმედებს თუ არა საქართველოში იგივე სქემა. ანუ ჩინური კომპანიები საქართველოს მთავრობისგან მილიარდების მიღების სანაცვლოდ იხდიან თუ არა დიდ გრთამს. ამ კითხვას არსებობის უფლება აქვს, რადგან ასეულობით მილიონი ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტიდან მიდის კომპანიებში, რომლებიც შავ სიაში არიან შეყვანილი, როგორც მსოფლიო ბანკის, ისე აზიის განვითარების ბანკის, ასევე EBRD-ის, ამერიკის კომერციის დეპარტამენტისა და სხვა ავტორიტეტული საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუციების მიერ. ეს ქვეშეთი კობის გვირაბია, რომელმაც სტეფანწმინდა თბილის საათნახევარში უნდა დააკავშიროს. 9 კილომეტრიანი გვირაბის მშენებლობისთვის ჩინური კომპანია საქართველოს ბიუჯეტიდან 909 მილიონს მიიღებს. გზის სამუშაოებისთვის კი 316 მილიონს. ხარისხი ვერავით არ კრიტიკას ვერ უძღვეს პირდაპირ გეუბნებით. სრული პასუხისმგებლობით ვავალობ ამას. მე ძალიან ბევრჯერ კითხვაც დამისვია, რომ კი მაგრამ ამას ზედამხედველი არა ყავს. აი ამ კედლებს როგორ იბარებს. ქართულმა კომპანიამ ეგ რო გააკეთოს დახვიტავენ. თქვენ ევროპელის გადაყრდნელების ფულს რატომ აძლევთ ჩინელებს? რო გაყარო ჩინური კომპანიები ჩინეთის ელჩი მოდი შეთან და გიდახავს ერთ ამბავს იცი? ჩინური მონოპოლია საქართველოში ქართული ოცნების მმართველობისას დაიწყო. რატომ იხრება საქართველოს მთავრობის ინტერესები ჩინეთისკენ, როდესაც შეუძლია ამ ფულით ქართულ სამშენებლო ბიზნეს ხალხის დასაქმების და განვითარების შანსი მისცეს. ან არჩევანი ევროპულ კომპანიებზე და შესაბამისად ევროპულ ხარისხზე გააკეთოს. ჩინელების ბუნება ესეთ ერთ ცდილობენ ეკონომიკურ კაბალაში მოგაქციონ.
ამას ცუდი არაფერი არ არის. ხო, უბრალოდ შენ არ უნდა იყოს სულელი და არ უნდა აყვეთ. ნუ მოკლედ ისეთი იციან ხოლმე ჩინელებმა ყველაფერში კომერციის დროს ნაღმების ჩადება. ღარიბაშვილის მთავრობის მოსვლის შემდეგ საქართველოს ჩინეთზე კიდევ უფრო მეტად დამოკიდებული გახდა. რაც აჩენს გონივრულ ეჭვს, რომ ამ ყველაფრის უკან შესაძლოა პრემიერის პირადი ინტერესი იდგეს. ჩინურ სახელმწიფო კომპანიაში მუშაობით ღარიბაშვილმა მჭიდრო კავშირები დაამყარა ადამიანების ჯგუფთან, რომლებიც სახელმწიფო მეთაურების მოსყიდვაში არიან მხილებული. დიდ ქრთამს იხდიან, რომ პრემიერებმა და პრეზიდენტებმა ჩინურ კომპანიებს მწვანე შუქი აუნთონ. როდესაც კითხვა ღარიბაშვილის საპარლამენტო გუნდს დავუსვით, პრემიერის დაცვის ინსტინქტი ავტომატურად ჩაირთო. ტენდერით მივეცით რას ქვია, ტენდერი ცხადდება და იგებს კომპანია. ხო, მაინც და მაინც ჩინური იგებს ბატონო ირაკლი. კანონია და და მაინც და მაინც ის სადაც ირაკლი ღარიბაშვილი მუშაობდა. ტენდერს აქვს თავისი წესი. გავიგე, თქვენთვის ეს კითხვის ნიშნავს არბადებს. არავითარი კითხვის ნიშანი არ და არის. სწორედ მას შემდეგ ხდება, რაც ირაკლი ღარიბაშვილი დაბრუნდა პრემიერად. არავითარი კითხვის ნიშანი არ არსებობს. ევროპულ კომპანიებს კონკურენციას უწევს ჩინური, მაგას ამბობთ. შემოვიდეს და მიიღოს მონაწილეობა. იღებენ მონაწილეობას, მაინც ჩინური იმარჯვებს ბატონო ირაკლი. სხვა პირობები აქვს სიტყვა. იმიტომ რომ ყოფილი პრემიერ-მინისტრი მუშაობდა კერძო კომპანიაში, ამის გამო კერძო კომპანია უნდა დაისაჯოს და ვეღარ მიიღოს მონაწილეობა სახელმწიფო დახალისდეს, რომ 4 მილიარდი წაიღოს. ეს რა შუაშია? ევროპული კომპანიები როგორც წესი სამწუხაროდ ჩინურ კომპანიებს კონკურენციას ვერ უწევენ. დაემთხვა, ანუ თქვენი აზრით ეს ყველაფერი დროშიც? კი არ დაემთხვა. ანუ გამჭვირვალე და კონკურენტული პროცედურით მოხდა ყველა სხვადასხვა კონტრაქტზე კომპანიების შერჩევა. ანუ ხა ირაკლი ღარიბაშვილს ვიცავთ თუ? ჯერ ერთი ვიცავ, კი, დავიცავ ჩემს თანაგუნდს ყოველთვის, როცა მართალია. კანონის დარღვევაზე შეიძლება ყოველთვის დავიცავ, როცა მართალია, ყოველთვის. და თქვენ რომ მამონათებს, ნუ ხო არ იცავთო, დიახ, ვიცავ ჩემს თანაგუნდს. ჩაგეკითხეთ ბატონო, არჩევ. თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა თინა ხიდაშვილმა სახელმწიფოსა და ჩინურ კომპანიებს შორის გაფორმებული კონტრაქტები შეისწავლა. ჩინური კომპანიებისთვის მიცემული მილიარდები გაოგნებასთან ერთად კორუფციის არსებობის საფუძვლიან ეჭვებსაც იწვევს. ჩინეთის სახელმწიფო კომპანიამ და ჩინეთის გზებისა და ხიდების კორპორაციამ 901 მილიონი ლარი მიიღო. 751 მილიონი ლარი დამატებით გადაეცა ჩინეთის რკინიგზის 23 ბიუროს ჯგუფს. მათვე აქვთ მოგებული 113 მილიონი ლარი სამტრედია გრიგოლეთის ერთ-ერთი მონაკვეთის ასაშენებლად. 2022 წელს ჩინეთის გზებისა და ხიდების კორპორაციამ დამატებით 313 მილიონი ლარი მიიღო კახეთის ავტობანის ვაზიანი საგარეჯოს მონაკვეთის დასასრულებლად. იღებენ თუ არა პირად შემოსავალს, დიდ ქრთამს საქართველოს მთავრობის მაღალჩინოსნები ჩინური კომპანიებისგან. თანამდებობა რა არის აუცილებლად ვიღაცაზე გადიხარ და რაღაცა საშუალებები ჩნდება. ცხადია ვისაც იცნობ იმას მისცემ ტენდერს, ნუ ეს ადამიანის ბუნებაა ჩვეულებრივ. ღარიბაშვილის მდიდრული ცხოვრება, თეთრი მარმარილოს სასახლე და ვილების უკანა ეზოთ ქცეული ტყეები ჩვენი ყურადღების ცენტრში არაერთხელ მოხვდა. თუმცა პრემიერის ქონებრივი დეკლარაცია ვერ პასუხობს კითხვას. 3500 ლარიანი ხელფასით დროებით უმუშავარ ცოლთან ერთად, როგორ არჩენს 4 შვილს, პენსიონერ მშობლებს და პარალელურად ხარჯავს ამდენ ფულს ფუფუნების საგნებზე. 1000 დოლარს იხდის საათებში, მანქანებსა და თითქმის ამდენივეს სოფლიოში ცნობილი დიზაინერების ბოლო კოლექციებში. ხო, ჩვენ არ შეგვიძლია მოვიტანოთ ახლა ფოტო და ვიდეო მასალას, რაც შეთანხმდა პრემიერი და ამ კომპანიის ხელმძღვანელი, რომ აუცილებლად ისინი იქნებოდნენ გამარჯვებული, მაგრამ ჩვენ გვაქვს ყველა დოკუმენტური მტკიცებულება იმის დასადასტურებლად, რომ არც ერთი სამართლებრივი ანტიკორუფციული მიზეზი არ არსებობს, რატომ უნდა იყვნენ მუდმივად ისინი დაკავებული ამ სახელმწიფო ტენდერებით. განგაში საფუძველი მხოლოდ ტენდერები არ არის. საქართველოს მთავრობა ჩინეთზე სულ უფრო და უფრო მეტად მიბმული ხდება. 2022 წლის ზაფხულში საქართველოს მთავრობამ ევროკავშირის 75 მილიონ ევროიან დახმარებაზე უარი თქვა. იმიტომ რომ ევროკავშირი იაფი ფულის სანაცვლოდ საქართველოსგან დემოკრატიულ რეფორმებს ითხოვდა. სანაცვლოდ კი პრემიერმა ორჯერ უფრო ძვირად სესხი ხალხის სახელით აზიური ბანკიდან აიღო. ეს არის პოლიტიკური ძალიან დიდი შეცდომა, იმიტომ რომ ერთის მხრივ ჩვენ გვინდა მივიღოთ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი და მეორე მხრივ ჩვენ არ უარს ვამბობთ იმ პირობების შესრულებაზე, რომელსაც ევროკავშირი გვიყენებს. როდესაც ევროპულ შეღავათიან ფულზე ქვეყანამ უარი თქვა და ჩინური ბანკიდან ფული უფრო ძვირად ისესხა, ამის ახსნა გაუჭირდათ თავად ევროკავშირშიც. Very simple, it's for Georgia and Georgian authorities to decide. To take a loan and not to take a loan and for whom to take a loan. Thank you. Thank you. დიპლომატიურ ენაზე დასავლეთის პასუხი ასეთია.
რეალურად კი ჩინური მონოპოლიისა და სავარაუდო კორუფციული სქემის საკითხი ჩვენს ევროპელ პარტნიორებში შეშფოთებას იწვევს. ეს არის პოლიტიკური გზავნილი ყველაფერთან ერთად დასავლური სამყაროსთვის საით ვართ ჩვენ, ვის მხარეს ვართ ჩვენ. როდესაც პოლონეთს ელჩი ამბობს, რომ საჯაროდ კითხულობს, რომ უკაცრავად, მაგრამ რამე ჭირთ ევროპულ კომპანიებს, რატომ ხდება მათი ხელოვნური ჩახსნა მუდმივად ტენდერებიდან და მხოლოდ ჩინური კომპანიების გამარჯვება, ეს არ არის შემთხვევითი შეკითხვა. ევროპასა და აზიას შორის არჩევანი ოცნების ხელისუფლებამ აზიაზე გააკეთა. უარი ვუთხარით მას, ვინც ფულის სანაცვლოდ დემოკრატიას გთხოვდა. და გავურიგდით აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკს, რომლის მევალე ქვეყნებიც სწორედ ჩინური ვალის გამო ახლა უმძიმეს მდგომარეობაში არიან. ეს ჩვენი გადასახდელი ვალია. 2017-21 წლებში ჩინური სესხების ოდენობა 13-ჯერ გაიზარდა. ეს სუფთა პოლიტიკური საკითხია. ეს სუფთა პოლიტიკური საკითხია. ვერ დავიჯერებ ჩემი გამოცდილებიდან იმას, რომ ჩინური კრედიტი უკეთეს პირობებზე იქნებოდა ვიდრე ევროპული კრედიტი. მსგავსი შეცდომის გამო უმძიმეს მდგომარეობაში ჩავარდა არაერთი ქვეყანა, მათ შორის ჩრდილოეთ მაკედონია და სერბეთიც. ჩინური ფულის გამო შექმნილი ურთულესი კრიზისიდან თავის დაძვრენად ჩეხეთმაც ცოტა ხნის წინ გაჭირვებით მოახერხა. 10-ზე მეტი კვლევა ადასტურებს, რომ საქართველოს მთავრობა ჩინურ კომპანიებთან საეჭვო გარიგებებს დებს. ფოთის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის 75% მისცეს ჩინურ კომპანიას, რომელმაც მთელი მსოფლიო კრიმინალური საქმიანობით შოკში ჩააგდო. ახლა ფოთის ინდუსტრიული ზონის 75% ეკუთვნის კორპორაციას, რომელიც თაღლითობის უპრეცედენტო მასშტაბის გამო გაქრა და მხოლოდ საქართველოში და მხოლოდ ქაღალდზე არსებობს. რატო არიან ამ ხალადოზით წარმოდგენილი ფოთის ინდუსტრიულ ზონაში? პასუხი არ აქვს. რატომ? აი თქვენ არ რატომ? ვერ პასუხობ. ხო და რატომ? ბატონ დავით, თუ რატომ? დავიხოთ რატო არ ვარ მე გაგეცი პასუხი დიდი მადლობა. მე უნდა ვიხდე? ანუ ხელისუფლება იღებს ამ გადაწყვეტილებას და იმიტომ ინდუსტრიული ზონა ჩინურ კომპანია CFC-ს მაშინ გადაეცა, როდესაც ირაკლი ღარიბაშვილი ამ ჩინური კომპანიის დირექტორთა საბჭოს მრჩეველი იყო. ახლა უკვე არარსებული ფირმის მმართველი საქართველოში ბიზნესის რეესტრის მონაცემებით ვანო ჩხარტიშვილი შეპესე ევროაზიური მენეჯმენტ ჯგუფია. ირკვევა, რომ ისევე როგორც ყველგან ამ შემთხვევაშიც დისკვალიფიცირებული პრემიერის უკან ფიძინა ივანიშვილი იდგა. რეალურად ჩვენ გვაქვს ახლა ვითარება, როდესაც მთელს ამ ქონებას ეფექტურად განკარგავს ვანო ჩხარტიშვილი და ბიძინა ივანიშვილის ოფშორული კომპანია. ქაღალდზე ის ეკუთვნის არარსებულ, უკვე არარსებულ, ფორმალურად არარსებულ სასამართლოს მიერ ბანკროტად გამოცხადებულ ჩინურ კომპანიას. 9 ჩინური კომპანია, რომელიც ახლა საქართველოში მუშაობს და ყველაზე მასშტაბურ პროექტებს ახორციელებს, ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის კუთვნილი კომპანიებია და არა კერძო ფირმები. ღარიბაშვილისა და ჩინეთის კომუნისტური პარტიის თანამშრომლობა იმდენად შორს წავიდა, რომ ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეკონომიკური ჰაბი, ფოთის თავისუფალი ინდუსტრიული ზონა ჩინელებს ფაქტობრივად გადასცეს. მილიარდები საქართველოს ბიუჯეტიდან ჩინურ ანგარიშებზე მე-7 წელია უწყვეტად ირიცხება. და არც ეს არის ყველაფერი. ევროპულ ფულს რომ ჩინური კრედიტი ვამჯობინეთ, ამით საქართველოს ხელისუფლებამ პოლიტიკური ვექტორი განსაზღვრა. თქვა ვისკენ არის? ევროპისკენ თუ ჩინეთისკენ? ქვეყნისკენ, რომელიც არც ერთ ქართულ რეზოლუციას მხარს არ უჭერს და მხოლოდ პუტინის რუსეთის უპირობოდ დასაყრდენად ითვლება.